Ստալինի իստորիա, դատկումնա, մագրա մամուդրը սեսա տոտալիտարული իստորիա, შეიძლება կերձո პირს ვინც უნდა ის უყვარდეს, მაგრამ სახელმწიფოს აქვს თავისი ვალდებულებები კანონით განსაზღვრული. სახელმწიფოს არ აქვს უფლება სტალინის ქუჩა კონდეს, ა თუნდაც იმ ქალაქში, სადაც იგი დაიბადა და გაიზარდა. Parlamentis წევრმა ლევან ბერძენიშვილმა დღეს გორის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში პარლამენტის მიერ კანონის თავისუფლების ქარტიის შესახებ ისაუბრა. შეხვედრის მონაწილეების კითხვები ეხებოდა თუ როგორ მუშაობს კანონი, რომელიც საბჭოთა სიმბოლიკებს კრძალავს. ლევან ბერძენიშვილი გორის საზოგადოების დამსახურებად მიიჩნევს, რომ ერთხელ დაშლილი სამთავრობო კომისია უკვე მეორედ იქმნება. ესეთი კომისია არსებობდა, მაგრამ იმის გამო, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო დაიშალა, გადავიდა ეს კომისია უშრეობის სამსახურში და სხვა, ეხლა ხელახლა იქმნება, ჩვენ უკვე მივიღეთ მათგან წინადადება, თუ ვინ იქნება ჩვენი ფრაქციის წევრი ამ კომისიაში, ანუ მე ვფიქრობ, რომ ეს გორელების აქტივობის შედეგი არის, რომ გაცოცხლდა ის კომისია, რომელიც ერთხელ შეიკრიბა და მერე აღარ შეკრიბა. ამ კომისიას გადასაწყვეტი აქვს ბევრი საკითხი, მათ შორის სიმბოლოების საკითხი, მათ შორის ძეგლის საკითხი და კიდევ უამრავი საკითხი არის ილუსტრაციასთან დაკავშირებული. პარლამენტის წევრის თამარ კორძეიას განცხადებით, სტალინის ძეგლები საბჭოთა სიმბოლიკას მიეკუთვნება და მისი დადგმა კანონით აკრძალულია. კანონი კრძალავს კომუნისტური ტოტალიტარული სიმბოლიკის გამოყენებას და მის, ასე ვთქვათ, სახელდებას, ქუჩების, სკვერების და ასე შემდეგ. ეხლა საკითხი წამოიჭრა, რამდენად არის სტალინის სიმბოლიკა. ხო, თუ ვინმე მეტყვის, რომ სტალინი არ არის კომუნისტური ტოტალიტარული რეჟიმის სიმბოლო, ნუ ეხლა აბსოლუტურად წარმოუდგენელია მსგავსი აზრის გაჩენა. ხო, და რა შეიძლება უკვე უშუალოდ ეს არის აკრძალული, მაგრამ როგორც ეს ექსპონატი შეიძლება თუ არა უშუალოდ სტალინის ძეგლი გამოყენებული იქნეს, ეს არის უკვე კომისიის საკითხი. კორძეია გორში საბჭოთა სიმბოლიკებით ჩატარებულ აქციებს ეხმაურება და ამბობს, რომ კანონი მხოლოდ საჯარო უწყებებს უწესებს შეზღუდვებს. პირორგში მინდა გითხრათ, რომ თავისუფლების ქარტია სიმბოლიკების გამოყენებას უბრძალავს სახელმწიფო დაწესებულებებს და ადგილობრივ მმართველობებს, ანუ ადგილობრივ მუნიციპალიტეტებს ეკრძალებათ. ფიზიკური პირები, კერძო პირები არ არიან შეზღუდული. არ ვიცი, სამწუხაროდ გორშიც აღმოჩნდა ადამიანები, რომლებსაც საკუთარ სუპერმარკეტზე სტალინის ფოტო აქვთ გამოკრული, მაგრამ ამასთან დაკავშირებით კანონი ამბობს, რომ აპრიორი შეზღუდულია, აკრძალულია სახელმწიფო დაწესებულებების მხრიდან ამ სიმბოლიკების გამოყენება და სარგებლობა, ქუჩების დარქმევა და ასე შემდეგ. საზოგადოების წარმომადგენლები ამბობენ, რომ კანონი უნდა ამოქმედდეს და პირველ რიგში კომისია უნდა დაკომპლექტდეს. ადამიანები, რომელთაც აქვთ ნოსტალგია ტოტალურ რეჟიმის მიმართ, ამ ადამიანებთან მიმართებაში ჩვენ აი დემოკრატიული პრინციპების მქონე ადამიანების მიდგომა უნდა იყოს შემდეგი. რაც შეიძლება მეტი პლატფორმა შეიქმნას გორში, ახალგაზრდული პლატფორმები და ამ ხალხს და ზოგადად თელს საზოგადოებას უთხრათ, რომ ევროპა ეს არის განათლების მხარდამჭერი, ეს არის მეცნიერების მხარდამჭერი, ეს არის გარემოსდაცვის მხარდამჭერი, ადამიანების უფლებების მხარდამჭერი. თავისუფლების ქარტია თვითონ კანონი ითვალისწინებს იმას, რომ უნდა გადაერქვას, კანონის მოთხოვნა არის ესეთი, ქუჩებს, დაბებს, ქალაქებს, სახელწოდებები, რაც ატარებს ტოტალიტარულ შინაარს. დღევანდელი შეხვედრა ევროპის დღეების კვირეულის ფარგლებში გაიმართა.